ციხიდან გამოგზავნილი წერილი და კიდევ ერთი პროკურორი, რომელსაც ზეწოლა შეადანაშაულებენ. სოფლის მეურნეობის სამინისტროს მაღალჩინოსანთა საქმეზე დაკავებული პროფესორი მზადარის პროკურატურის თანამშრომელ შოთარი ჟამაძის წინააღმდეგ ჩვენება მისცეს. პატიმრობაში მყოფი ზაზა მახარობლიძის წერილის მიხედვით ზეწოლას ერთადერთი მიზანი ჰქონდა დაპატიმრებულ მაღალჩინოსანთა წინააღმდეგ ჩვენებების მოპოვება. არასამთავრობო სექტორი გამოძიებას მახარობლიძის დაკითხვას თხოვს. ეჭვობს ის გარემოებაც ამყარებს, რომ ამავე საქმის კიდევ ერთი ზედამხედველი პროკურორის წინააღმდეგ ჩვენება უკვე მისცა გახმაურებულ საქმეში ბრალდებულმა მამუკა ივანიაძემ. ჩვენი დაკითხვები მიმდინარეობდა კანონდარღვევით, ძირითადად ღამის საათებში. ჩვენზე ზეწოლას ახდენდა პროკურორი შოთარი ჟამაძე 4 გამომძიებლის თანდასწრებით. ეს ხდებოდა მოდულში, საგამოძიებო ნაწილის უფროსის ჯამასპაშვილის კაბინეტში. იყო მუქარა, შანტაჟი შეურაცხყოფა. ჯამასპაშვილი მე და პროფესორ ქარჩავას გვეუბნებოდა, პროფესორების დაკავება არ გჭირდებაო, მხოლოდ ჩვენება უნდა მიგვეცა მათთვის სასურველ პირებზე და თუ არ დავთანხმდებოდით ციხეში გაგუშვებდნენ. ეს ნაწყვეტია სოფლის მეურნეობის სამინისტროს თანამშრომლების საქმეზე დაკავებული პროფესორის ზაზა მახარობლიძის წერილიდან, რომელიც მან გაზეთ კვირის პალიტრას ციხიდან გამოუგზავნა. მამუკა ივანიაძის შემდეგ მახარობლიძე მეორეა, რომელიც კონკრეტული პირების მხრიდან ზეწოლაზე საჯაროდ განცხადებას აკეთებს. დაკავებამდე, როდესაც მოწმის სახით კითხავდნენ დაკავების მომენტში, მათზე ხორციელდებოდა ფსიქოლოგიური ზეწოლა და ეძულებდნენ, ასე ვთქვათ, მიეცათ გამოძიებისათვის სასარგებლო ჩვენება და არ აინტერესებდათ საქმეზე რეალური ჩვენების მიცემა. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაში აცხადებენ, რომ დღეს გამოქვეყნებული მახარობლიძის წერილი პროკურატურის მხრიდან ზეწოლის განხორციელების ფაქტს ამყარებს. ორგანიზაციაში მიიჩნევენ, რომ სოფლის მეურნეობის სამინისტროს თანამშრომლების საქმეზე დაკავებულების ჩვენებებით გამოძიება უნდა დაინტერესდეს. ამ ფაქტმა კიდევ ერთხელ ცხადყო და დაადასტურა, შეიძლება ითქვას, ბატონი მამუკა ივანიაძის მიერ გავრცელებული ინფორმაცია, რომ მათი დაკავების დროს შემდგომში კიდევ ციხის პირობებში ხდებოდა მათზე ზეწოლა, იძულება, რათა მიიღო ბრალდებას მათთვის სასურველი ინფორმაცია. სოფლის მეურნეობის სამინისტროს თანამშრომლების საქმეს პარლამენტის თავმჯდომარეც ეხმაურება. დავით უსუფაშვილი ფიქრობს, რომ საქმეს პოლიტიკური მოტივაცია არ აქვს, თუმცა შეკითხვებს პასუხები უნდა გაეცეს. პოლიტიკური პრობლემები ამ საქმეს ალბათ არ აქვს, რადგან სხვა შემთხვევაში ახლმე საუბარი, მაგრამ ამასობაში სამართალდამცავი სისტემას სჭირდება მუდმივი ეტყოდი კონსტრუქციული და კეთილგანწყობილი მონიტორინგი. თუ კი ამდაგვარი ხდება, ჩვენ იმიტომ მოვედით ხელისუფლებაში, იმიტომაც ვაპროტესტებით წინა ხელისუფლების მოქმედებებს ნებისმიერ ზეწოლასთან დაკავშირებით, რომ ბოლო უნდა მოუღოთ ამას. ამასთან ერთ-ერთი დაკავებული 65 წლის პროფესორი ომარ თედორაძე გულის შეტევით გლდანის ციხიდან ჯოენის კლინიკაში 2 დღის წინ გადაიყვანეს. მას ბადრაგი იცავს. გირაუთი გათავისუფლებულმა ბრალდებულმა მამუკა ივანიაძემ 11 ივლისს მთავარი პროკურატურის პროკურორი ზეწოლაში დაადანაშაულა. ივანიაძემ განაცხადა, რომ პროკურორი გიორგი დავითაშვილი დავით კირვალიძის წინააღმდეგ ჩვენების მიცემას აიძულებდა. მთავარმა პროკურატურამ ჩვენების იძულებით მიცემის ფაქტზე გამოძიება დაიწყო. გამოძიების ახალ დეტალებზე დამატებით კომენტარს პროკურატურაში არაკეთებენ.